ეკიპაჟი ასპარეზობდა. Ასევე შეჯიბრში მონაწილეობის მიღება შეეძლოთ მოყვარულებს სტანდარტული 4-4 ავტომობილებით სპეციალურად მათთვის გათვლილ მარტივ ტრასებზე. გურან დავალიანის სიუჟეტი ნახოთ. Gauvali gzebis ormoebisa da mdinaris kalapatis gaula saertashorisa chempionatis araetgzis gamarjvebulebsats gauchirdat. Gamotsil offroaderebs Shakosiradesa da David Chelidzes specialurat momzadebulma mankanam imedi gautsruat. Rogorc chans organizatorebma shejibri kidev upro gaartkumes. David Dobrochkinidzesa da Pekhashrenskis pirlol adgilze gasastolot kholot erti nabiji gaaklat. Piloti misi shturmanis dakhmarebit stilobda mankana Talakhiani 40-dan amoeqana. Specialuri aghchurilobis sashvalebita da ekipajis zalisqmebit offroaderebma randomime tsamit adre moakherkhes finishis khazis gadakveta. Meyate trekze mankanam bigalata. Ama rozorat me upro didi shetsdoma daushvebe pikrob. Și să vom să dăm și de gimi bine. Dar tu însă să harbelo. Ma, că nu albat gădau tu îți zâli an. Ia dura sandrien. Zan tu liga spre bicunda. Oila zete te tu lieta pe ei sarco pila upro tu lieta pe bici cona. Gădau tu îți. Sora tu irgau tu lieta nu tacticurat. Agar pici de vada ia dura tamchela dat tu tevi. Ma na nu gheonaro mai izbaca gazeta. Tumsa reglamentitat să se budroși o tam de trasis gaua pe urma echipajma veșetul. Offroaderთან ერთად შეჯიბრის ერთ-ერთ ყველაზე რთულ ტრასას გავივლით, რომელიც არაერთი დაბრკოლებისგან შედგება და მდინარის კალაპოტსაც გაივლის. წინ ძაფრის შეგრძნებები მელოდება. Შეჯიბრი შედგება რამოდენიმე სპეცმონაკვეთისგან, სპეცმონაკვეთები სირთულით განსხვავდებიან ერთმანეთისგან და არის მომზადებული სპეციალურად აი ამ სამი კატეგორიისთვის. Სპეცმონაკვეთი მონაწილემ უნდა დაფაროს რაც შეიძლება ნაკლებ დროში და ამასთან ერთად არ უნდა მიიღოს ჯარიმები. Დარღვევა არის რამე ლენტის გაწყვეტა და ასე შემდეგ. სოფლიო ჩემპიონატის Rainforest Challenge 2017-ის კავკასიის შესარჩევი ეტაპის ჩატარების ლიცენზია მხოლოდ საქართველოს ოფროუდის ფედერაცია მოიპოვა. შესაბამისად, სამ პროფესიონალურ კატეგორიაში საქართველოს მეზობელი ქვეყნების გარდა ირანისა და უკრაინის წარმომადგენლებიც ასპარესობდნენ. Საკმაოდ რთული ტრასა იყო, მაგრამ ცოტა გამიჭირდა, მაგრამ მაინც რა ვიცი, რაც შემეძლო გავაკეთე ყველაფერი და ნახოთ. Რთული იყო ყველასთვის. Თავი არის ალბათ ყველაზე საუკეთესო დროში რაც დავაფიქსეთ 2017 წელი. Კატეგორიები იყოფა მომზადებული მანქანების მიხედვით, არის სამი კატეგორია. Პროტო კატეგორია, აწყობილი მანქანები, არაქარხნულები. Modifi არის მოდიფიცირებული ქარხნული მანქანები თითო ჯალამბარით და თითო აკუმულატორით და მოდიფი არის მცირე მოდიფიცირებული სტანდარტული ავტომობილები. Სოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპი 4 დღის მანძილზე დიდგორის მონუმენტების მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარეობდა. Დღის შეჯიბრთან ერთად ღამის ტურიც მოეწყო. ყოველგვარი განათების გარეშე მთელი ღამის განმავლობაში ეკიპაჟებს 30 კილომეტრის გავლა მოუწიათ. Გამარჯვებულებს შესაძლებლობა აქვთ ავტოსპორტის ყველაზე პრესტიჟულ ტურნირში მიიღონ მონაწილეობა, რომელიც მალაიზიაში დეკემბერში ჩატარდება. Შესარჩევი ეტაპის გამარჯვებულებს სოფლიო ჩემპიონატზე მონაწილეობის ლიცენზია უკვე მიღებული აქვთ. Ეს შანსი ქართულ ოფროუდერებს არაერთხელ ჰქონიათ, თუმცა ყველაზე პრესტიჟულ ტურნირში საკუთარი შესაძლებლობების გამოვლენა ჯერ ვერ მოახერხეს. Იმისათვის, რომ საუკეთესო ოფროუდერებთან ერთად იასპარეზონ ლიცენზიასთან ერთად ქართულ ექსტრემალებს დაფინანსებაც ჭირდებათ.